უნდათ ბრალის საყენება როგორც ადრე იძახდნენ პაჟალუსტა უნდათ დაპატიმრება ასევე პაჟალუსტა ჩემთვის ეს არც პირველია და როგორც ჩანს არც უკანასკნელი არანაირი პრობლემა ამაში არ არის შშსში გამოკითხვაზე მე მივალ მხოლოდ მხოლოდ მაშინ და მას შემდეგ როდესაც შშს გამოკითხავს გამოძიება ოფიციალურად გამოკითხავს საკუთარ მინისტრ გახარიას ამიტომ ძვირფასო გამოძიება თუ თქვენ გაინტერესებთ ჩემი ჩვენება როდესაც პატრიცემულ მაგისტრ მოსამართლეს ექნება დრო მე მზად ვარ მივიდე და მივცე ჩვენება